ისევ ფორმალური წასვლა ქართული პოლიტიკიდან თუ ოლიგარქის ჭეშმარიტი გადაწყვეტილება, როგორ აფასებენ პოლიტიკურ სუბიექტებში ბიძინა ივანიშვილის 4 დღის წინ გადადგმულ ნაბიჯს ამჯერად, რა შეიძლება შეიცვალოს ქართულ პოლიტიკურ რეალობაში, რა შანსები ეძლევა და ერთმევა მართველ გუნდს და სრულიად ოპოზიციურ სპექტრს. Ოლიგარქი ივანიშვილი პოლიტიკიდან დეკლარირებულად წავიდა, თუმცა ოპოზიციაში სწამთ და აცხადებენ, რომ ქართული ოცნების ამომრჩევლისთვის ოცნება ივანიშვილის გარეშე არ არსებობს. ნაციონალურ მოძრაობაში ეჭვი არ ეპარებათ, რომ ოლიგარქის გავლენის ქვეშ ოცნების გუნდი მანამდე იქნება, ვიდრე ისინი ხელისუფლებიდან არ წავლენ, ხოლო მოქმედი ხელისუფალი, რომ მართველობას მალე დაასრულებს, ამის თქმის საფუძველს მათ ეკონომიკურთან ერთად მოახლოებული მძიმე პოლიტიკური კრიზისიც აძლევს. მე არ მგონია, რომ ქართული ოცნება რამენერად წარმოადგენდეს საერთოდ პოლიტიკურ პარტიას ან იმ ტიპის ადამიანთა ერთობას, რომლებსაც რაღაცა იდეები აერთიანებს ან ამოძრავებს. ეს არის რაღაცა ბიძინა ივანიშვილის ძალაუფლებაზე და ფულის ირგვლივ ძალაუფლებისა და ფულის ირგვლივ გაერთიანებული რაღაცა ხალხის ერთობა, რომელიც რა თქმა უნდა ჩამოიშლება მაშინვე, როცა მათთან ერთად აღარ იქნება ბიძინა ივანიშვილი რეალურად. ირაკლი კობახიძე ან ნებისმიერი სხვა ქართული ოცნებიდან ის ადამიანების ტელევიზიით გამოდიან, რამეს წარმოადგენენ ან რამე წონა გააჩნიათ ამ ქვეყანაში ან ვინმე მათ აძლევს ხმას. ოლიგარქი ივანიშვილი ქართულ პოლიტიკას ოფიციალური განცხადებით ჩამოშორდა, თუმცა პარტია მოქალაქეებში გადაწყვეტილების ჭეშმარიტების არ სჭირდა. მიუხედავად ამისა, გიორგი მასალკინი ამბობს, რომ ივანიშვილის განცხადება ოცნების დასუსტების საფუძველი მაინც გახდება. ამიტომ ქუჩის პარალელურად გაერთიანებულმა ოპოზიციამ პარლამენტის ტრიბუნას უნდა გამოიყენოს და ბრძოლა ორ ფრონტზე გაშალოს. მიუხედავად იმისა, წავიდა ივანიშვილი, არ წავიდა, დაიტოვა ერთი სატელეფონო ხაზი თუ არა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს მისი განცხადება შეზნს დინამიკას და ინტრიგას ქართულ პოლიტიკურ სივრცეს. ეს დინამიკა ქართულმა ოპოზიციამ უნდა გამოიყენოს. დიდი იმედები, რომ რაციონალურად გამოიყენებს, არ მაქვს. მაგრამ შანსი რჩება, რომ მთავარი არ დაემართოს თავბრუსხვევა წარმატებისგან. ყველაფერი წინ არის, ბრძოლა წინ არის, მაგრამ ეს ბრძოლა ჩემი აზრით უნდა გაიშალოს ორივე ფრონტზე, პარლამენტიდან და ქუჩიდან. ოლიგარქის გარეშე დარჩენილი ქართული ოცნება კიდევ უფრო უნიათო გახდება. ასე ლელოში ფიქრობენ, ამბობენ, რომ პარტია კლანურ და მატერიალურ ინტერესებზე აგებული გუნდია და ბიძინას პოლიტიკიდან წასვლით იგი კიდევ უფრო პატარა კლანებად დაიშლება. ირაკლი კუპრაძე ამბობს, რომ ახლა სიტყვა სწორედ ოპოზიციამ უნდა თქვას. ქართული ოცნება დაიშლება, ეს არის უპირობო მოცემულობა. ის იქნება ფრაგმენტირებული რამდენიმე ჯგუფად, ეს შეიძლება იყოს სამომავლოდ კალაძის ჯგუფი, გახარიას ჯგუფი და ასე შემდეგ. ეს ფრაგმენტაცია იმდენად დაასუსტებს ქართულ ოცნებას, რომ ისინი დაკარგავენ ხელისუფლებას, ისინი დაკარგავენ უმრავლესობას საქართველოს პარლამენტში, რომელიც გაყალბებით მიიღეს. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ოპოზიცია უნდა იყოს მზად არამხოლოდ გამარჯვებისთვის, არამედ რეალური მართვის პროცესების საკუთარ თავზე ასაღება, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ქართული ოცნების დამფუძნებელმა და პარტიის უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკიდან წასვლის შესახებ განცხადება 4 დღის წინ გააკეთა.